მე ვიცი რაც უნდა ვქნათ. ბაჟა. დაჩიზე. რაღაც მინდოდა რომ მეთხო. დედა ჩემს უნდა შენი გაცნობა ახლოს და მოხვალ. ციცი. მოდი მე გამერიგე ვინმე გაიმიუფია. ვაიმე რას ამბობ? გვარგზერიათ. დედა ჩემი მაია. ვაი ეკრელი. აუ დედა გთხო. რას მიხო ჯერ ხომ არიცრისთვის შემოვედი. ქორწილის დღის შემდეგ აღარ ვიცი რას ნიშნავს ქალაცხოვრება. რატო გადამეკიდე რა გინდა? ხომ აპატიერა. ნევროზია ქაშკარად არისო ასე ადრე. ჩემი ცოლის დაქალები. პარასკევს 22 საათზე. ფორმულაზე.